Წამების პრევენციის ევროპული კომიტეტის დასკვნა შეფასებები მოყვა პოლიტიკურ სპექტრში. Თვითონ ამ დასკვნაში არის პასუხი გაცემული არა თუ არა არადამონურ მოპყრობის და წამების მსხვერპლის საქართველოს მესამე პრეზიდენტი. Კიდევ ერთხელ დადასტურდა ეს ფაქტი, როგორც ძალიან ბევრი მტკიცებულება, ძალიან ავტორიტეტული საერთაშორისო ორგანიზაციების არსებობს, როგორც ჩვენ ვსაუბრობთ, რომ არა მხოლოდ პოლიტიკური პატიმარი გახლავთ მიხეილ სააკაშვილი, არამედ მის მიმართ მიმდინარეობს არადამონურ მოპყრობა. Ამიტომ ეს დაუყოვნებლივმა გათავისუფლდეს, რა თქმა უნდა, პოლიტიკური მიმართულება ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მას შეეძლოს არჩევნებში მონაწილეობის მიღება, როგორც თავად ოპოზიციონერს, ეს ქვეყნისთვის არის აუცილებელი, თუმცა ასევე უმნიშვნელოვანესი გახლავთ და ვერ უნდა დავივიწყოთ აი ეს უმნიშვნელოვანესი ეპიზოდი, ხო, არადამონურ მოპყრობა დაფიქსირდა უკვე მერამდენეთ ავტორიტეტული ორგანიზაციის და შესაბამისი, ასე ვთქვათ, სპეციალისტების მერა. Ერთის ხო გამიხარდა ის, რომ მიხეილ სააკაშვილის კარგად უვლიან, ყველანაირი გარემო შიგნით, ანუ საცხოვრებელი პირობები, ინფორმაციასთან წვდომა და ასე შემდეგ გადასარევად ჰქონია, გარეგნულადაც ეტყობა, ну, ჭამის პრობლემაც რო არ იქნება და ასე შემდეგ, მაგრამ რო დავფიქრდი პრინციპში, რატომაც არა, მზის შუქზე გასეირნება შეიძლება ადამიანის უფლება იყოს. Და ამის გამო ალბათ ვივამეთ შეიძლება მოუწიოს რამე სპეციალური შეიძლება სახურავზე ეზოს განთავსება, რომ ძიმეს შეცდომების დრო გაიარა ნაციონალური მოძრაობა მიხეილ სააკაშვილის, თქვა დახმარების ამ სტრატეგიის არჩევით. Ამ შიმშილობების და ყველაფრით, მაგას დასაფარი არაფერი არ არის ახლა. ევროპის წამების კომიტეტის ეს დასკვნა, რომელიც სამკურნალო დაწესებულებაში მსჯავრდებულთა მდგომარეობას ეხება, კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს, რომ ჩვენი ქვეყანა ნამდვილად რეფორმების გზაზე სწორი მიმართულებით მუშაობს, შედეგების სახეზე არის. ეს დასკვნაც და უამრავი სხვა დასკვნაც გვაჩვენებს ჩვენ იმას, რომ ყველა მსჯავრდებული საქართველოში, მათ შორის მიხეილ სააკაშვილიც, იმყოფებოდა იმ სტანდარტების პირობებში, რა სტანდარტებიც ევროპის სტანდარტებს შეესაბამება. დანარჩენი, რაც ჩვენ მთელი ამ თითქმის ორი წლის განმავლობაში გვესმოდა, იყო თავიდან ბოლომდე დეზინფორმაცია და სპეკულაცია პატიმარი სააკაშვილისა და მისი, ასე ვთქვათ, მომხრეების მხრიდან. ტექსტში ესეთი რამე წერია, რომ თუ რომ კაცრი რეჟიმის პალატა არსებობს ვივამეთში და ყველაფერი ეს რა სასაცილო ჯღერ შემიძლია პირდაპირ გითხრათ იმასთან შედარებით, რაც პატიმრებმა სააკაშვილის რეჟიმის დროს გამოიარეს ჩვენ ციხეებში. ადამიანებს მიცვალებულებთან გლდანის ციხის სამოტყოფოში აბავდნენ მორგში ხელბურკილებით და ესე ტანჯავდნენ. და ამის განკეთებელი იყო ეს კაცი, ვინც ამაზე წუხს. Და ამის განკეთებლები იყო ის ადამიანები, ვინც ახლა მოთქვამენ, რომ ვითომ მის უფლებებს არ უღებს ქართული ოცნება. Და ეს ამ ადამიანებს ყოფნით კიდევ სითავხედე. Და ჩვენ სკენიშვარენ ხელს, რომ ჩვენ თითქოს პატიმარი სააკაშვილის უფლებებს ვარღვევთ სად? კომფორტულ ოროთახიან პალატაში. Să-l întrebăm.